და საკმაოდ დამოკლებული მომეჩვენა. 3 საათ ნახევარში, ნუ თითქმის 4 საათში ჩამოვედით, რომ არ მოგატყუოთ. და შეძლების დაგვარად გადავწყვიტე, რომ გავლამაზებულიყავი, მაგრამ რატო ვეცადე, არ ვიცი. აი, იმიტომ რომ ზამთარი მეჟიზღება ყველგან და ყოველთვის არაფრის არასდროს თავი არ მაქვს. და საბოლოოდ ასეთ მოღუშულ ამინდში ჩამოვედი და ვნახეთ ჩემი მეგობრები. კევლო, წიტა, ზარა და მე. Hello. ო, სოსო. დამდეგს. ეხა ჩვენ უნდა ვიყიდოთ. ხო და დაგვრჩება ვიცი. ახლა ჩვენ ვიყიდეთ რაღაცებს, ჩვენ ვიქირავეთ უკვე სახლი მეგობრებო. სახლს განახებთ ცოტა ხანში. და სად ეხა ვდივართ ხო სახლს ხო, ვაიმე, იმ ქალს უნდა დაურეკო. მართალია ვთქვი, რომ იმ ქალს უნდა დავურეკო, მაგრამ დამავიწყდა იმ ქალისთვის დარეკვა და აი ესე დავბოდელობდით და ვარჩევდით რაღაცებს. გამომაქციეთ მეთქი ვინ არის. აი მე ვითომ არ უნდა და შეცადაში რომ პასასხლო მე არის ეგ დაინახა. ეგ რა არის? ტკბილია? ხალხნო, თქვენც ხომ იცით, რომ რაც ვეყიდეთ ნახევარი არ გვიჭამია. მოკლედ მეგობრებო, მე დამავიწყდა ბინაზე დარეკვა და ძალიან ნერვიულობ. იმიტომ რომ არა ამდენ რაღაცას ვკიდულობ და მგონი ქალმა არ იცის, რომ უნდა ავიდეთ. შევიძინეთ ყველაფერი. იცის. აი ჩვენი აპარტამენტი. არა, აქ ჩვენ მოწმენდა უეჭველი დაგვჭირდება. ეს ლოგინზე მართალია ხუთი კაცი ვერ დავიყიდეთ, მაგრამ რამდენიმე ვიყიდეთ. ამასაც ჩავუტართ რაღაც ქონდა. ბიჭო, დაწინებას ხო არავინ არ აძინებს. დაწინებას ხო არავინ არ აძინებს. ეხა არ დამტვი არ გინდა. აი, დათვალიერების შემდეგ წამოვედით, რომ ცოტა დაგვესვენა, მომზადებულიყავით და გარეთ გავსულიყავით ახალ წლამდე და საჩუქრებიც ავირტყი. ეხა მოვდივართ, რომ ცოტა დრო გავიყვანოთ პარკში. ძალიან მაგრა მაჩვია, ვიცი, მინიობა კურიანიშიძე, მაგრამ მოვქნათ. ნუ go, let's go. We all zero and high from the sun. I love you forever. Have some fun. So many. ჩაწერილი მქონია მაგრამ. მიყვარხარ, ამას შენ სოლში ჩასვამ და ყველა გაიგებს რომ მიყვარხარ. მაგრამ მე დასამალი არაფერი მაქვს, იმიტომ რომ მიყვარხარ. მოდი, მოდი, მოდი. 12 საათს შევხვდით ყველანი ჩვენ ჩვენს სახლებში ოჯახის წევრებთან ერთად. რის შემდეგადაც უკვე დავიძარეთ იმისთვის, რომ ერთად გაგვეტარებინა 1 იანვარი. გაიმარჯობა მეგობრებო. ეხლა ჩვენ ამოვედით ქრაუნში. იმის მიუხედავად, რომ ყოველ ზამთარსა და ზაფხულს ბავშვობიდან მოყოლებული ამ ქალაქში ვატარებ, მაინც აქ გაღვიძება ჩემთვის ყოველდილით და აი ამ ულამაზესი ხედების დანახვა ძალიან დიდ თერაპიასთან არის ასოცირებული. ყოველთვის სახლში ყოფნაც კი მაბედნიერებს, რადგან ვიცი, რომ დამხვდება ბებიას გაკეთებული ხაჭაპური, ბაბუას ჩახუტება და ასე შემდეგ. თითქოს აქ ყოფნა უფრო მაახლოვებს იმ ადამიანებთან, ვისთანაც ჩემს ქალაქში ერთად ვცხოვრობ, ანუ ჩემს ოჯახის წევრებთან. ეს რა სომხურად ვთქვი, არ ვიცი. ეს დღეებიც, რა თქმა უნდა, ყოველთვის დამამახსოვრდება და გამახსენდება, მაგრამ ყოველთვის, ყოველ წელს ყველაზე მეტად დამშვიდობება მიჭირს ჩემს საყვარელ ადამიანებთან, ვისაც აქ ვტოვებ ხოლმე. მიყვარხარ. არ მომენატრები ძალიან, არ წახვიდე ბათუმში. არ წავიდე? არა. მოგენატრები შენ? კი. ჩემი ლაყვაში. კოცნა გამომიგზავნე? მოკლედ მეგობრებო, ჩამოვედი ბათუმში. მაინც მინდა ბორჯომში, დედიკო. ჩემი და ჩემი დედა-შვილი მენატრება. ეხლა მივდივართ გოგასთან. გოგოებმა არ იციან რომ ჩამოვედი, ჩემმა და ქალებმა არ ვიცი გითხარით თუ არა. და ნუ ჯერ ჩემ კლასელებთან მივდივარ და მაგათ ხანდა უნდა დავადგე. აი? სხვა ეს მეთქი მიხარი. ეხლა არის 4 იანვარი და 6-ში არის თაკოს დაბადების დღე და ჩვენ მოვედით მოლში, რომ ავარჩიოთ ტანსაცმელი თაკოს დაბადებისისთვის. მე რაღაც ვარიანტი მაქვს და უბრალოდ მაისური შეძენა მინდა და ჩვენი შემყოფელი კლილოს ვუკრძალავთ, რომ რაიმე აარჩიოს და საშუალება მეზიზრება. პირველი გაჩერება ზარა. უკვე ნაგავია. უკვე ის ანუ ერთი კაბა მომეწონა და ამახიეს. ბოლოს მაინც საჭმელად მოვედით, ვერაფერი ვერ ავარჩიეთ მეგობრებო. ანუ არავის არაფერი არ მოგვეწონა ჯერ. ცალია მიღო.